დღევანდელი ჩვენი პრესკონფერენციის თემა გახლავთ თავისუფალი ჭიდაობა და კერძოდ გორის მუგზარსკირელის სახელობის თავისუფალი ჭიდაობის სკოლის წარმომადგენელი გუნდის წარმატებული გამოსვლა ამბროლაურში გამართულ ტურნირზე. 27-29 აპრილს ამბროლაურში ჩატარდა რაჭის ღია პირველობა თავისუფალ ჭიდაობაში უმცროსი ასაკის სპორტსმენთა შორის, რომელშიც მონაწილეობა მიიღო საქართველოს სხვადასხვა რეგიონის და მათ შორის გორის ნუგზარსხირელის სახელობის ჭიდაობის სკოლის გუნდმა. შეჯიბრებაზე გორელმა მოჭიდავეებმა 5 ოქროს, 6 ვერცხლის და 4 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ტურნირის გამარჯვებულები გახდნენ გიორგი მაისურაძე, გოგა ქუთუაშვილი, ნიკოლოზ მაისურაძე, კონსტანტინე პეტრიაშვილი და გოგა უთინაშვილი. ჩვენ გუნდის წარმომადგენლები ვიყავით რაჭის ღია პირველობაზე, რომელზეც მეც მივიღე რა თქმა უნდა მონაწილეობა და დავიკავე 51 კილოგრამ წონდ კატეგორიაში პირველი ადგილი. რა თქმა უნდა, მე ამით არ გავჩერდები და ვცდილობ რომ უფრო მეტსა და მეც და მეც მივაღწიო და მივიდე იმ ჩემს ჩაფიქრებულ მიზნამდე, რომელიც მე მაქვს ჩაფიქრებული, რომ მინდა რომ ოლიმპიური ჩემპიონი გავხდე. მეორე ადგილი დაიკავეს გოგა კოპაძემ, დავით ჭულუხაძემ, საბა ტეტუნაშვილმა, საბა ჭულუხაძემ, გივი კახნიაშვილმა და დავით ჭეჭელაშვილმა. ჩვენ გუნდი ვიყავით რაჭის ღია პირველობაზე, მე ვასპარეზობდი 41 კილოგრამ წონით კატეგორიაში, დავიკავე მეორე ადგილი. რა თქმა უნდა, მე ამით არ გავჩერდები და ვიღწევ იმას, რაცაც დიდმა ჩემპიონებმა მიაღწიეს. შეგახსენებთ, რომ გორელმა უმცროსი ასაკის სპორტსმენებმა წარმატებით იასპარეზეს ამბროლაურში ჩატარებული რაჭის ღია პირველობაზე. ჩატარდა ლადოს მამის ტურნირი. კი ბატონო.